თავისუფლება მზიას, თავისუფლება ზვიადს, თავისუფლება ჩვენს მედროშეს, თავისუფლება რეჟიმის ყველა ტყვეს. ნუ, თქვა აქცია, ჩვენ შეგვეხო ბუნებრივია ეს სიტუაცია, მაგრამ თქვენ ამაზე ყველაფერი უკვე კარგად იცით, დაწვრილებით და დეტალურად, ძალიან მარტივად და პოპულარულ ენაზე ვიტყვი, რას გვერჩიან ჩვენ თავისუფალ მედიას და არასამთავრობო ორგანიზაციებს. არ ვიცი, აი გადავხედოთ ირგვლივ რაც ხდება. საქართველოს ქვეყანაში, სადაც გაჭირვებული ღარიბი ადამიანების რიცხვი მუდმივად იზრდება, ემიგრაციაში მიდის უამრავი ადამიანი, ინფრასტრუქტურული პროექტები ხორციელდება იმდენად უხარისხოდ, რომ მერე იღუპებიან ადამიანები და მათ შორის ბავშვები. ქვეყანაში, სადაც ანუ არაფერი მოწესრიგებული არ არის, არსად კვალიფიციური კადრი აღარ დარჩა, სადაც მიდიხარ, ტრანსპორტი იქნება და უწყება იქნება საჯარო, რაღაც სერვისი ან მომსახურება გჭირდებათ, ყველგან გეშლებათ ნერვი, აი ჩვეულებრივად გეშლებათ ნერვი, გაქვთ მერე რაღაცა ეს გაღიზიანება, ხართ გაბრაზებულები და მერე ეს ხელისუფლება ეგრეთ წოდებული გეუბნებათ, რომ თქვენ რაც გაბრაზებთ, ეს მათი ბრალი არ არის. მათი არასწორი პოლიტიკის ბრალი არ არის. მაგრამ გაბრაზებული რო ხართ, ეს ბრაზი ვიღაცაზე ხო უნდა მიმართოთ და გადაწყვიტა, რომ წლების განმავლობაში აწარმოოს პროპაგანდა და დააჯეროს მოქალაქეები, რომ მედიის ბრალია თურმე ის უბედურება, რაც ამ ქვეყანაში ხდება. აი სულ ბოლოს მომხდარი ძალიან დიდი ტრაგედია რო გავიხსენოთ, როგორ აქეზებდნენ თავისუფალ მედიაზე ადამიანებს, როცა ორი ბავშვი დაიღუპა და ოჯახი იყო გამწარებულ მდგომარეობაში. შენ მიდიხარ იქ, გინდა შეასრულო შენი პროფესიული ვალდებულება და გააგებინო ყველას, რომ ასეთი ტრაგედიები ხდება იმიტომ, რომ ვიღაცები სამყუთარ პასუხისმგებლობას არ ახორციელებენ, ან არასწორად აკეთებენ, თვითონ მდიდრდებიან, რაღაცებში ფულს ტეხენ და მერე თვითონ კარგად ცხოვრებენ, თავიანთი შვილები სახელმწიფო თვითმფრინავებით და ხარჯებით სადღაც მიყავთ, შვილებს აჩენენ უცხოეთში და ტყეებს ერთლარად ყიდულობენ, ცოლებს ჩუქნიან, სიდედრებს, სიმამრებს, ვიღაცებს. ამ დროს ხალხი ღარიბდება და შენ ხარ თავისუფალი მედია ერთადერთი, ვისაც შეუძლია ადამიანებს ამაზე მოუყველს, უთხრას რას აფუჭებენ ისინი. და ამიტომ გახდა თავისუფალი მედია სწორედ სამიზნე. ეს არის უკანასკნელი ბასტიონი, რომელმაც მათ დისკომფორტი შეუქმნა. თუ არ იქნება თავისუფალი მედია, ამ ამბებს გარეთ არავინ აღარ გამოიტანს. და თუ გაუქმდება თავისუფალი მედია, თუ ისინი შეძლებენ ჩვენს მოგუდვას, რაც აქვთ მათ გადაწყვეტილი, აბა დაფიქრდეს საზოგადოება, უკეთესად იცხოვრებენ ისინი, რასაც ეს პროპაგანდა ეუბნება მათ? გამოუმჯობესდებათ, გამოუსწორდებათ ის მდგომარეობა? მართლა სჯერათ ამის? რა თქმა უნდა, არა. კარგად და მშვიდად და კომფორტულად იქნებიან მხოლოდ ის ადამიანები, ის ჯგუფი ადამიანებისა, რომლებმაც შექმნეს ეს უბედური მდგომარეობა ამ ქვეყანაში. მე მზია ამაღლობელის აი იმ დაპატიმრებას, იმ მომენტს განვიხილავ ერთ დიდ კონტექსტში. ეს არ იყო ის ქმედება მარტო, რომ რასაც აი რაღაცა პროპაგანდისტული მედია ატრიალებდა, მე რომ სილა შემოულაწვნა თურმე ვიღაც პოლიციელს. ამას წინ უძღოდა იმდენად ცუდი და რთული მდგომარეობა, რასაც ქვია სახელმწიფოს მიერ ყველა ინსტიტუციის მიტაცება, ხალხნო. პოლიციაც, პროკურატურაც, სასამართლოც გავიდა აბსოლუტურად სამართლებრივი ჩარჩოებიდან. და როდესაც ის თვითონ ძალადობს, როცა აფურთხებს, როცა შეურაცხყოფას ფიზიკურს თუ სიტყვიერს აყენებს ადამიანებს და მათ შორის მედიას, ამის ატანა არის ურთულესი. და ჩვენ ვართ ადამიანები, ხო? ჩვენ ვართ სისხლი, ხორცი, ემოციები, ხომ არ რობოტები ხომ არ ვართ? რაღაც მომენტში აი ამდენი უარყოფითი ნეგატიური ემოცია სადღაც გამოსავლას პოულობს მერე. რა თქმა უნდა, ეს გამოიყენა სწორედ იმიტომ და მგონია რომ მიზანმიმართულად, რომ სწორედ ამ აფექტის ნიადაგზე ჰქონდა და შემდეგ საფუძველი რომ დაეკავებინა. რა თქმა უნდა, ყველამ ვიცით, რომ ეს არის უსამართლობა. რა თქმა უნდა, ყველამ ვიცით, რომ ეს არის დაკავებული მზია აღმაღლობელი დაკავებულია იმიტომ, რომ იყოს მესიჯი თავისუფალი მედიისთვის, რომ თუ არ გაჩერდება, თუ არ შეაჩერებს თავის საქმიანობას, მასაც შეხვდება ასეთი პრობლემები. კანონი, რომელზეც აი აქ ისაუბრეს მეგობრები, ესეც არის იმისთვის, რა ხდება? ჩვენ რა მართლა უცხო ქვეყნის ინტერესებს ვემსახურებოდით, როცა ადამიანებს მიწები ქონდათ. უკანონებელი და ვერ აღწევდნენ სამართალს და აგერ გამჭვირვალობას საქართველო რამდენს დაეხმარა, რამდენს საია დაეხმარა, რამდენს მედია გარბოდა 24 საათიან რეჟიმში, როცა უჭირდათ. და ეს ადამიანები ამბობენ ახლა, რომ ჩვენ მტრები ვართ ამ ქვეყნის და ჩვენ სხვის ინტერესებს ვემსახურებოდით და ამიტომ უნდა გავჩერდეთ. აბა ნახავთ ეხლა როცა თუ ისინი ამას მიაღწევენ და მე იმედი მაქვს რომ ვერ მიაღწევენ, აი ვინ უნდა დაუდგეს ადამიანებს გვერდით? მარტივად, აი ძალიან გლეხურად ვიტყვი, ესე როცა ამბობენ, ხო? მარტივად ავხსნი, აი ის ადამიანები, რომლებიც გაჩუმებული არიან ახლა, იმიტომ რომ სადღაც მუშაობენ და რაღაც ბენეფიტები აქვთ. აი მათი შვილები არიან ახლა გარანტირებულად მშვიდად, რომ თუ ქვეყანაში დიქტატურა დამყარდება, მათ შვილებს ეს არ შეეხება? მე არ ვიცი, ამაზე ყველამ უნდა გასცეს თვითონ პასუხი, არავის არაფერს არ ვასწავლი და არ მოუწოდებ. უბრალოდ დაფიქრდნენ ადამიანები, რას ნიშნავს თავისუფალი მედიის თანადგომა? ნიშნავს, რომ საკუთარ თავს, საკუთარ მომავალს, საკუთარ ქვეყანას უდგახარ გვერდით და ცდილობ საკუთარი თავის გადარჩენას. სულ ეს იყო რის თქმაც მინდოდა. ნაზი მადლობა კიდევ. თავისუფლება მზიას! თავისუფლება ზვიადს!.